საქართველოს ბიუროს რიგით დაყრდნობას არ ამას წავიდეთ. ეს თქვენი მოთხოვნა არ შევიდა ბიუროს ხდომაზე. ცოტა ვიცი. თქვენი მოთხოვნა არ შევიდა ბიუროს ხდომაზე. ხო არა. თავმჯდომარე მიყავდა ბიუროს ხდომა და არ წარგავიდეთ. ანუ საკრებულოს ხდომაზე არ გავალ. მიზეზები არ ვიცი, ჯერჯერობით. ალბათ გვაცნობებენ. შემდეგი გახსენებთ. ბატონო პაპუნა, რატო არ მოხვდა ბიუროს ხდომაზე? ნუ ამას აქვს თავისი პროცედურები და გითხრათ რომ ეხლა პირველ რიგში ეს როგორც ამაზე უნდა ჩამოყალიბდეთ წინ, იმიტომ რომ ეს არის პირველი პრეცედენტი საერთოდ მთლიანად უთრა ისტორიაში არ ყოფილა ესეთი შემთხვევა. ამიტომ ბიუროსებთან კონსულტაციის შემდეგ უკვე პროცესუალური ნორმები უნდა დავიცვათ რა. ანუ ამ საკრებულოს ხდომაზე არ გავა ეს საკითხი. არ ვიცი, ვნახოთ, ვერ ვიტყვი, შეიძლება არც გავიდეს ამ საკრებულოს ხდომაზე, იმიტომ რომ ამას სჭირდება პროცესუალური ნორმების დაცვა. შესაბამისი ხო და არა, ამ ბიუროს ხდომაზე ვერ გავაატანებთ ამ 4 სექტემბრის ხდომაზე ეს ვერ მოხდება, იმიტომ რომ დღის წესრიგი დამტკიცებულია. დღის წესრიგი პრაქტიკულად დამტკიცებულია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ რა, რომ ამას სჭირდება სპეციალური ეთიკის კომისია უნდა განეხილოს, საპროცესო საკითხთა კომისიამ უნდა განეხილოს ამ საკითხი რა. ამიტომ ამაზე უნდა მოხდეს შესაბამისი სამართლებრივი აქტი და ამის შემდეგ გამოცხადდეს უკვე შესაბამისად ალბათ რიგ არის ეს ხდომა. ანუ რას იტყობენ? ვინას იტყობენ? დეპუტატები. დეპუტატები იტყობენ რამდენიმე თანამდებობის პირების გადაღებას. უნდობლობის გამოცხადებას. ვისი? ეს არის საკრებულოს თავმჯდომარე, ანუ მე გახლავართ, ჩემი მოადგილე ქალბატონი დუნია ზურაბიშვილი, მერე ბატონი ზურაბ ჯიკვერიშვილი და ქონილების მიმართვის კომისიის თავმჯდომარე ბატონი ზაზა მეზოშვილი. როდის მოითხოვეს ეს? ეს მოითხოვეს გუშინ შემოვიდა. განაცხადები შემოსულია ბიუროს რიგგარეშეს ხდომა ალბათ და შემდეგ შესაბამისი კომისიები იმსჯელებენ პროცედურული საკითხების თაობაზე და ალბათ დადგება რიგგარეშე საკრებულო ან როგორც გადაწყვეტს შემდეგ საპროცედურო კომისია და ბიურო შესაბამისად გავიტან საკრებულოს. ნუ თქვენი საკითხი არ გავიდა რა მოთხოვნა. რა ჩემი საკითხი არ გავიდა? თქვენი ხელმოწერილი განცხადება. უკვე მენდა რომ საბოლოო თავი და ანუ აღარ გინდათ? სხვადასხვა ლეციალურ წინააღმდეგობასთან დაკავშირებით. ძალაშია ისე თქვენი მოთხოვნა კი, ჩემი მოთხოვნა ძალაშია, ჩვენი მოთხოვნა ძალაშია. მაგრამ მე ერთი მაინტერესებს, რომ დღეს რატომ არ შემოვიდა ბიუროში და ჯერჯერობით ვერ გავარკვიე. ვინ რატო კითხვა არ დაგისვიათ? თვითონ საკითხები. რატო არ დასვათ ბიუროს ხდომაზე კითხვა? რომ მე ველოდებოდი რომ უნდა შემოსულიყო. ანუ ეს ნიშნავს, რომ უახლოეს საკრებულოს ხდომაზე არ მოხდება ეს დღის. არ ვიცი, ეხლა ვარკვევ მაგას მაინტერესებს. რო გეკითხათ ბიუროზე? კითხეთ აქვე არიან. თავმჯდომარეს შევაკითხო. სად? და.